ქრონიკაში გასული რეპორტაჟის შემდეგ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ასოციაცია ბერმუხა საქმიანობით ინტერესდება. ფაქტთან დაკავშირებით თაღლითობის მუხლით სისხლის სამართლის საქმე უკვე აღიძრა. ლევან ჩხაიძე საუბრობს თემაზე პირდაპირ ეთერში. უკვე რამდენიმე საათია ასოციაცია ბერმუხას დამფუძნებელს ელენე კახნიაშვილს და მის თანამშრომელს ჯულიეტა ლაკიას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტში კითხავენ. ჩვენი ინფორმაციით ბერმუხას მოქალაქეები დასაქმებისთვის და 120 ლარიანი დახმარების მისაღებად 2010 წლის ნოემბრიდან აკითხავდნენ. სავარაუდო მონაცემებით, რომელიც გაგვაჩნია, ბერმუხაში განაცხადი 8000-მდე ადამიანმა შეოსო, რაშიც მათ 3 ლარი გადაიხადეს. ამ ფაქტის ირგვლივ დღეს ახალი გარემოებები გახდა ცნობილი. გვაქვს თუ არა საქმე თაღლითობასთან, ამის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია შესაძლოა ხვალ გახდეს ცნობილი. 6000 ხალხს აქტივობენ 3 ლარით რამდენი ეფექტია? ქრონიკაში გასული რეპორტაჟის შემდეგ ასოციაცია ბერმუხაში დღეს მოქალაქეების ნაწილი ფულის დაბრუნების მოთხოვნით მივიდა. ისინი ამბობდნენ, რომ ბერმუხას წარმომადგენლებმა სახლში მიაკითხეს და 3 ლარიანი ბლანკი შევსების სანაცვლოდ უმუშევრებს 120 ლარიან დახმარებას და დასაქმებას პირდებოდნენ. პუშკინის 7 ნომერში მისულები ამბობდნენ, რომ მათ ფული რამდენიმე დღის წინ უნდა მიეღოთ. მოგცემთ ეს თვე რომელია ფედერალი ხო? ფედერის 3-ში ან 4-ში ან 5-ში მოგცემთ. მოხვალთ დაგირეკამ სახში და მიხვალთ სალაროში ფული უნდა მიიღო. რამდენი? 100 ლარი თვეში. მოვიდა ვიღაცა მარიგა და მეუბნება რომ რადგან შენ არ მუშაობ და არსებობს ესეთი ფონდი შეიქმნა რომ აი უმუშევარ და დასახმარებელი ფონდი არსებობს ესეთი 120 ლარი გექნება თვეში და რაღაცა 5 მილიარდი ფონდია გამოყოფილი უცხოელები მოხმარებიან ამ ამბავში. მე მაგას პასპორტი უნახე, რაღაცები უნახე და ვიფიქრე გულში რომ კაცო 3 ლარის და 120 ლარი დავყარვე ამის და ჯანდაბას მე 3 ლარი. ასოციაცია ბერმუხას თავმჯდომარე ელენე კახნიაშვილი და მისი თანამშრომელი ჯულიეტა ლაკია დღეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო დეპარტამენტის თანამშრომლებმა სამსახურიდან წაიყვანეს. ისინი თაღლითობის მუხლით აღზრულ სისხლის სამართლის საქმეში ჯერჯერობით მოწმის სტატუსით სარგებლობენ. ამოღებულია დოკუმენტაცია, რომელიც ბერმუხას საქმიანობას ასახავს. ასოციაციის ოფისი კი დალუქულია. ბერმუხას დამფუძნებლის შვილი ამბობს, რომ ასოციაციაში გაწევრიანებულების ფულადი დახმარება ერთ-ერთ ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციას უნდა უზრუნველყო. ამის თაობაზე ბერმუხას ვინმე რობიზონ კალაძის ორგანიზაციასთან მემორანდუმიც ჰქონდა გაფორმებული, მაგრამ ავთანდილ კახნიაშვილი არ გამორიცხავს, რომ დედამისი პარტნიორების მხრიდან თაღლითობის მსხვერპლია. მემორანდუმი ნახე თავისთავად, ისიც უთხარი რომ რეალური შეიძლება არ იყოს ეს რაც არის, მაგრამ თუ ის ადამიანი რომელიც უცხოეთშია ნამუშევარი და მოიზიდავს რამეს სახსრებს და დაეხმარება გაჭირებულებს, ახლა კი ბატონო ესე სიებს აძლევენ და ხელფასიც არ აუღია როგორც მე ვიცი და მე ვეხმარები ხარ ჩემი საშუალებებით. მე როგორც ვიცი, ის ადამიანი შოთა სხულუხია, რო იკრიფებოდა შექონდა თავიანთ ანგარიშზე, საუნდა წაიღო საწევროანა რიცხვები. ქრონიკამ ცდელობის მიუხედავად რობიზონ კალაძის არასამთავრობო ორგანიზაციას დემოკრატიულ კავშირს ვერ მიაკვლია. თუ ვინ იყო თაღლითური სქემის რეალური ავტორი, ამას ძიება დაადგენს, მაგრამ ცნობილია, რომ თბილისის ცენტრში 3 ლარიანი აფიორით 8000-მდე ადამიანი დარჩა მოტყუებული.